თქვენთანაც საუბარი ამნისტიის კანონპროექტთან დაკავშირებით. ქართული ოცნების მიერ მოხდა ინიცირება, ოპოზიციას აქვს ასე ვთქვათ თავისი ვერსია, მოკლედ გვაქვს ორი კანონპროექტი, ერთი უმრავლესობის მიერ წარმოდგენილი, მეორე ოპოზიციის. აი, თქვენი კომენტარი მაინტერესებს, პროცედურულად როგორ შეიძლება შემდეგ განვითარდეს მოვლენები, შეჯერდება თუ არა თქვენი შეფასებით ასე ვთქვათ ერთ კანონპროექტად ეს ორი ვერსია, თქვენი შეფასება? Ну, первое, мы დავიწყოთ, რომ თითქოს აი ახლა ხანს ნაწილობრივ მაინც ოპოზიციის გარკვეული ნაწილი, ну, თუ პარტიების რაოდენობით ავიღებთ უმრავლესობა, თუ დეპუტატების რაოდენობით, რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობას ბევრი მანდატი აქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პარტიების და ცალკეული სუბიექტების რიცხოვნობას თუ ავიღებთ, საკმაოდ მრავალფეროვანი პარლამენტი გამოვიდა და თითქოს ახლახან შეთანხმდნენ მიშელის ეგიდით გამართულ აი ამ მომრიგებლური პროცესების დროს. და პირველივე საკითხზე უკვე ასეთი პროცესებია. თან ეს საკითხი არ არის რაღაც ეკონომიკა, პოლიტიკური საკითხები, სოციალური რაღაც პროგრამები და ასე შემდეგ. ეს არის იგივე თემა, რაზეც ახლახანს შეთანხმდნენ. და ეს მიუთითებს იმაზე, რომ შემდგომში, როცა თუ გააგრძელებენ საპარლამენტო საქმიანობას, ასევე იქნება შეგნებულად გამოწვეული რაღაც საპირისპირო პროცესები მუდმივად შეგნებულად გამოწვეული რაღაც პატარ-პატარა კრიზისები შიგნით, ну, თუ შეიძლება კრიზისი დავარქვათ, ხომ? აი, დაახლოებით იქნება იგივე, რაც იყო წინა პარლამენტში, არანაირი საკანონმდებლო შემოქმედება კამათისთვის. აი, ახლა რაც მიმდინარეობს, ეს არის კამათისთვის. ну, გამოვიდა ირაკლი კობახიძე, თქვა, რომ დიდი სხვაობა თავად კანონპროექტებში არ არის. არის რაღაც ესეთი საკითხები, რაც პრინციპში არც უნდა იყოს სალაპარაკო. ის რაც კონვენციები. აი, შეგაწყვეტინებთ უკაცრავად. აი, მაგალითად, ოპოზიცია ითხოვს, რომ ამნისტის კანონი შეხოს ორივე მხარეს მიმდინარე საქმეებს და გარკვეულ მუხლებს. საუბარია კონკრეტულად 225 და 223 მუხლებზე, ხოლო მართველ პარტიას მიაჩნია, რომ ეს კანონი უნდა განხორციელდეს ისე, როგორც არის ჩადებული მიშელის მიერ შექმნილ ხელშეკრულებაში და გავრცელდეს აბსოლუტურად ყველა კანონ დარღვევაზე, რომელიც თქვათ 20 ივნისის გარშემო არსებობს. უბრალოდ მაგას ვამბობდი, რომ ორი განსხვავებული ვერსია. უბრალოდ მაგას ვამბობდი, ხოლმე მე იურისტი არ ვარ და არ მინდა საერთოდ იურიდიულ საკითხებზე ვისაუბრო, აქ პროფესიონალი იურისტი იყო თქვენი წინასტუმარი და რამდენადაც მოვასწარი მოსმენა ძალიან მაღალ დონეზე ახსნა ყველაფერი. მე უბრალოდ როგორც მოქალაქე ახსნა და ზუსტად მაკეტკენ მიმყავდა, რომ არის კონვენციებით გათვალისწინებული საკითხები, რაც ყველა ქვეყანაში, ყველა ნორმალურ ქვეყანაში მიღებულია და არის საკითხები, რაც ბეურჯელ გაზღერდა, ეს არის წამება, ჯანმრთელობის განზრახ დაზიანება და ასე შემდეგ, რომელსაც არ ეხება უბრალოდ არასდროს არც ეს ამნისტია შეეხება და არც სხვა. მაგრამ რაც შეეხება ადამიანების დახარისხებას, ხო, პოლიციელები ცალკე და დანარჩენი ცალკე, ეს იმდენად მიუღებელია უბრალოდ, რომ აი მე არ ვიცი ახლა, ну თუ ახლა აი ამ საკითხზე ისე ევროპელების ეს არ მიყვარს უცხო სიტყვები, მაგრამ მედიაცია და ფასილიტაცია უნდა დაგჭირდეს, რომ აი ამ საკითხებზეც მოგვალაპარაკონ, რომ პოლიციელის მოქალაქე უსმინე, ხო, ყველას მოქალ განცხადებებს და ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის მიუღებელი, ეს არის დისკრიმინაცია ადამიანების. როცა ორმხრივი პროცესია, ხო, ჩვენ ვიხილეთ, ვისაც ხო საყვარელ ტელევიზიებში აქვს ნანახი რაღაც ამოჭრილი სხვა სიუჟეტები, დევს ეს ვიდეოები და ნახონ ადამიანებმა თავიდან ბოლომდე. ხო, პირველი ორი საათი კერკინის კონსტრუქციებს უთხამდნენ პოლიციელებს და საკმაოდ ეყოთ მოთმინება, რომ ფაქტიურად დაპასუხობდნენ მანამ, სანამ უკვე არ დაიწყო შემდეგი
этапе саполиция организовывается, что радкма он да то и кико когда стоне бита и ход залез когда метеба, ама зярис реагирева, маграм чуем ту саубрут тляна там нестяс ам мовлени сром когда упорство деспорцели машине сунда ше хосквалас карда конвенция бит катвали сине були а им зиме мухле бисера царис саме бада асешем тихом Схвагвара, тахла, ну, сейги, полиция, сботли ту эсролес, тауши, анкенис конструкция, чарт, да чуен, квакс, нанахи, скадреби, сейги, садамиян, ярарис, да дазарали була, даритулеба, да ту полиция, ма, дазарала, мокалаке, ан, эс дако парис, мигуребе. Сайртот, минда, китхат, хламе, кегма, тели, треби, стреби, укуреб, там, эрцад, да имавес, да, А я мчиме пиробевшило, мы все цим хопеве сразу гаду. Телим соплю, да, чуени гуацухев, чуени сразу гаду оба. И сарис пандемии га каму цвеули. Шесть год две бира, са цемате ба. Умдиме си соплю, да, тавистава чуен танац. Умдиме си экономикури кризиси. А и тве биз ганмало баши. А и не, а я мтрисц эсреги цхоре ба. Сарис аут амнели, кое. Мог безрда у КС мусахлеобас. Маграм ахерхебен картули оцнебис оппоненты, он целебис ганмалубаши, мати 30 эсриги цхоробс сазогадоеба. Да, эсарис 30 эсриги, зардам тавдеба. Ма залиан каргатициян расакетебен, там тавдеба амнистия тема, эхлэ ткэм китхэт да акве кипасухэв. Раткма унда ромелигаца канонс миигэбен, гаэртианеба ам канонебис ром дасхтэн да Мой лапаракон, но гар мухарте ба, им тором гуши нистен да там тарда и митром, хо, там тарда и митром, ори канун проекти ари, ста регистрире були да, но эртерзе алба дим желе бен пирвели ром, или ста регистрир да картули оснебис варианти да, фикро пром дискриминация, омравлю суба, марун да таушвас, хламец армомит гения, Мати хели суплебаши хопниз дроз ром хопили го и гиве сакит хиром дам дгаре го, чуем го ахсус эхла полиция с радонезе, сеги укетебден рекламаз да, саэртот пормиаз да, трес раше ицвала. Да, я не би асулебен бзанебас, ту бзанебиш асулебис дроз гадамитес уплеба мосилебас, иси мунда дайсаджун, ара ах смешнулоба раперис формацуя, полиция лия самхедрова, ту винцарис. Эс ари занабана, ту лабараку тимазерум, А из Молина раз охтам юниси сам дреши, так это могут отдать, кое лохом, им все так мы башли, каркуют серия. Да, да, срулдес, и так это. Да, вас срулут. Качата рунгаму китхуа, мосахлеобис, ранацилс, мосахлеобис, ранацилли, и так мы башли, магалита, тима срум, никамелия, гатави субтешен, хухеда, социалур ксерси, арис, Созребеби, момхребеби, там можно нам дегебить газом, он не смаграм. Ага, в саубру, там азон, да, в саубру, ты мазру, да, вас рулу, ты сакит хеда. Ту, асети, асети, самартлян оба, зам, едзебен, рум, коллапери, он да, каму видит, машин, каму видит, коллапери, ту, он да, тот мы сдать, он не видит, но коллапери были, мы околем, да, мачорис, ати хели суплеби, там, да, наша улыбка, да, из кохабитации, рум, мы сдать, мы сахлеби, салян, дидинацили. Аре танхмеба, машин, исец гава укмут. Эс арис, хо? Албат, акеткен нунда цайхуанам, кэллапэйром, укан гадава хуют, эхлада, давыц хот кэллапэрис гамудзиеба, винц ардаш джилла. Саваравдет, манда чаршевит икнеба гамудзиеба. Хо, да, эс арис, да, эхла арис, ори варианти, ан мудмиват вихо там чаупши, ан гадав пурслот да цавидет цин, имис миухедават, ки девырт халвам уфро, но сахлеу бисалян. Тиденацис, эс армоцонс. Нитон ром, адамьянев шерчат холапей, рац укетебиет. Чем тус гансакутребит мцуавия, эс рац омсехева, омис, осамзадебел период, телириги, коррупциули, гаригебеви, гансакутребит домис дгеепшиц, арис асети информациеви. Да эс халхи дгес агацазе лапаракобен, цру патриотизмзе, да, магалитеби туа интересет коррупциули гаригебебис, тароевзе шемолагебули прокуратураш, да, чамо югунда идзионес холапер. Икета хели суплебебс, даванебу тави, ам ори хели суплебебс, машин холапери гаму видзю тави, дам боломде цлеби, мовундебит, гавидет, хомамбобен, исим, хламе, ратовамбоб, ам
განცხადებებს არ გავაკეთებდი უბრალოდ, მაგრამ საუბრობენ, რომ შემდგომში შესაძლოა რომელიმე თანამდებობის პირის პასუხისგებლობის საკითხი დადგეს, ხო, რამდენიმე ოპოზიციონერმა გააკეთეს განცხადება. Ანუ ისინი ფიქრობენ, რომ მოდესმე მოვლენ ხელისუფლებაში და ივნისის მოვლენებს თავიდან გამოიძიებ. Ეს არის მათი განცხადების პროფესორად მათი ამ პოზიციის, რატომ უნდათ, რომ ყველა მუხს არ შეეხოს ამნისტია, რომ შემდგომში მათ არ ქონდეთ იურიდიული შეზღუდვები, რომ დაუბრუნდნენ 5 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ, არ ვიცი, როდის გეგმავენ, როდის მოახერხებენ ხელისუფლებაში დაბრუნებას, რომ დაუბრუნდნენ ივნისის მოვლენებს. Და ეს იმ ფონზე მეთქი, მე რატომ გავუსვი ხაზი კოჰაბიტაციას, როცა ქართულმა ოცნებამ, ნუ არ ვიცი, ახლა პირველი ვინააგდო ეს უცხო სიტყვა, მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს არც ესმოდა, რას ნიშნავდა კოჰაბიტაცია, სანამ ლექსიკონში არ წაიხედეს. გვახსოვს, ხო, რაღაც დონეზე უნდა გავჩერდეთ, ხო, რაღაც პირები დაისაჯა და გავაგრძელოთ ცხოვრება. აი დღეს უნდათ, რომ აი ამ ივნისის მოვლენებზე არ დასრულდეს ეს პროცესი, რაღაც საკითხები დატოვონ ამნისტიის მიღმა, რათა შემდგომში დაუბრუნონ. აი ეს არის სანაფიქრო მათ. მამკო ხაზარაძის ინიციატივასთან დაკავშირებით მაინტერესებს თქვენი კომენტარი, ასე ვთქვათ, ის მან გააჟღერა ეს ინიციატივა, რომ შეიქმნა საპარლამენტო კომისია 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით. შეიძლება თუ არა რაღაცნაირად რეალურად შეიცვალოს მოცემულობა, თუ საერთოდ რეალური ასეთი კომისიის შექმნა? რაც ვილაპარაკე. აი სწორედ ამ კონტექსტში გეტყვით. მაგრამ არის ზუსტად, ხო, ახლა მაშინ საპარლამენტო კომისიები ჩვენ უნდა შევქმნა ძალიან ბევრ დანაშაულზე და მე ვილაპარაკე, რაც არ არის კარგად გამოძიებული ჩემი აზრით, ეს არის ზომის თემა და ძალიან ბევრი სხვა რამ სამოხელეო დანაშაულები, მთელი რიგი კორუფციული საკითხებია გამოსაძიებელი აი ამ ახლო ისტორიის და გამოიჯენ კი ბატონო, თუ სურთ საპარლამენტო საგამოძიებო კომისიების შექმნა, მაშინ შექმნან არამხოლოდ ამაზე, შექმნან ყველაფერზე აბსოლუტურად და გვაჩვენონ, ვინ რითი ცხოვრობს საერთოდ პოლიტიკაში. დახეული ბოტასებით მოსული პოლიტიკოსები დღეს გახდნენ თეთრ ხელთა სახელოვანები თუ საყელოვანები, ყველა ვიცით, ვინ რითი სუნთქავს, ვის რა ბიზნესი აქვს და ასე შემდეგ. გამოიჯენ ყველაფერი. თუ უნდათ აი ამ ჭაობში მუდმივად ხო დაბრუნება, კი ბატონო, მე პირადად თანახმავა, ოღონდ მხოლოდ ამ საკითხზე არა. ბატონო, მე სანამ მელიეს თემაზე გადავალთ და თქვენი პოსტიც მინდა მაყურებელს გავაცნო ამ თემაზე, მოკლედ რომ ითქვა, ანუ თქვენ თვლით, რომ აი სპეციალურად შექმნილი კრიზისის მცდელობებია მას შემდეგ, რაც ოპოზიციის ნაწილი პარლამენტში შევიდა, იმ ყველაფრით, რასაც ჩვენ დღეს ხედავთ? ოპოზიცია და ძირითადში ახლა დარჩა გარეთ ნაციონალური მოძრაობა და ყოფილი ნაციონალური მოძრაობა შეეცდებიან მუდმივ აი ამ რეჟიმში ამყოფოს, განსაკუთრებით ისინი ამას კარგად ახერხებენ. ჩვენთან ხომ ყოველწლიურად არჩევნები, ან საპრეზიდენტო, ან საპარლამენტო, ან ადგილობრივი, დაიმახსოვრეთ ჩვენ ადგილობრივ არჩევნებამდე მივალთ აი ასეთ რეჟიმში, მუდმივი კინკლავობა იქნება. ყველა საკითხი, ნებისმიერი პროგრამა, ინიციატივა, რაც ადამიანების კეთილდღეობისთვის არის, ყველა გადასულია საინფორმაციო გამოშვებების მეორე, მესამე ბლოკში და საერთოდ რჩება ხშირად მიღმა. ჩვენ უნდა მსჯელობდეთ დღეს, აი ფაქტიურად უკვე, ესე იგი, საარჩევნო კამპანია არის დაწყებული ფაქტიურად და უკვე სუბიექტები უნდა ემზადებოდნენ არჩევნებისთვის და უნდა გთავაზობდნენ პროგრამებს, რომლებიც არ შემოუთავაზებია სხვათა შორის საპარლამენტო არჩევნების წინ. ნორმალური პროგრამა, როგორც იწერება, მე ვერ ვიხილე, რაღაც მაღალ-მაღალი დასახელებები, რომლის უკან აბსოლუტურად არაფერი არ იყო, არც გათვლები და არც არაფერი. ვერც დებატები ვიხილეთ ნორმალური, იგივე იყო წინა არჩევნების დროსაც, წინა საარჩევნო პერიოდში და ახლაც იქნება. ჩვენ მუდმივად ვიქნებით ამ რეჟიმში. დამთავრდა ახლა ეს სამთვიანი ფასილიტაცია და ორთვიანი მედიაცია და ახლა იქნება მუდმივად ეს ამნისტიის თემა, სანამ გასტანს მაგას ვადა აქვს თავისი და
онда გამოიცეს ეს საბუთი, იმის შემდეგ იქნება ეს საპარლამენტო კომისია და მუდმივი კიდევ გამონახავენ თემებს. Ჩვენ აი ახლა პრემიერის ინიციატივა გაჟღერდა 500 მილიონი უნდა დაიხარჯოს 4 წლის განმავლობაში 63 მუნიციპალიტეტში. აი ახლა ყველა უნდა მსჯელოვდეს ამაზე, რომ მაქსიმალურად ეს თანხა მაქსიმალურად ეფექტიანად დაიხარჯოს. Да, ყველა, ай, парламентში ვინც არიან წარმოდგენილები, ყველა ხავს თავისი წილი ამომრჩეველი, ხო? Да, ეს პარტიები ახლა უნდა იყვნენ დაინტერესებული, რომ იმ მიმართულებით დაახარჯინოს თანხები, რა დაპირებებით მათ გაცეს, როგორც მათ წარმოუდგენიათ, რა უნდა კეთებოდეს რეგიონებში და ასე შემდეგ. Სხვა ინიციატივები თავად უნდა გამოდიოდნენ, რაღამ შევიდნენ პარლამენტში. Საგამოძიებო კომისიით კი არ უნდა იწყებდნენ შარშანდელი ამბების. მაშინ ჩვენ ბევრი სხვა რამე გვაინტერესებს, გამოსახლებული ადამიანები, ჭორები, რაზეც დადის და ასე შემდეგ. უამრავი თემა გამოსაძიებელი, რა გამოვლეს ჩვენთან გამოსაძიებელ თემებს და თუ მაგისტვისა პარლამენტი რომ მუდმივად ამაზე იკინკლავონ, კი ბატონო, ისტენათ, მაგრამ მაშინ დოცნებას მოუწოდებ უბრალოდ, ეს არ არის საინტერესო საერთოდ ადამიანებისთვის, ჩემთვის აღარ არის. Иди ханы ямазе цэр са информацио გამოშვებს ფაქტიურად და ვთილობ რომ უკვე ვარი უთხრა რადგან 15-23-იან კომენტარებში მე აი რისთვის გვარჩენენ ექსპერტებს ანალიტიკოსებს არ ვიცი აი ესეთ საუბარს ეთერში აქვს აზრი რომ მე შემიძლია ჩემი მოსაზრებები გამოვთქვა და გეუბნები ჩემთვის ერთი მოქალაქისთვის ეს თემები საერთოდ არა საინტერესო ეს უნდა იყოს საინფორმაციო გამოშვების მაქსიმუმ სამი თუ არა 5 წუთიანი სიუჟეტი და თქვენ ნახეთ რამდენი დრო ეთმობა ყველა არხზე. ფაქტიურად მეაქვს 1 საათიანი საინფორმაციო გამოშვებების მინიმუმ 1/13 და ყველა გამოდის და ერთსა და იმავე იმავეს ლაპარაკობს ადამიანებს აინტერესებს სულ სხვა რა. როგორ გამოვალთ ჩვენ ამ კრიზისიდან და აინტერესებთ მთავრობის ხელისუფლების სამოქმედო გეგმები. აი ამაზე უნდა იყოს ჯახი პარლამენტში, რაღაც იქ შევიდნენ. დღეს უნდა იბარებდნენ წამყვან მინისტრებს, ეს იქნება ფინანსთა, ეკონომიკის და ასე შემდეგ. და აი ქუნდა იყოს მიმართული ოპოზიციის აქტიურობა, რომ ხელისუფლება ყავდეთ მუდმივად ტონუსში და ლაპარაკობდნენ იმაზე, რაც ადარდებთ ხალხს და საერთოდ არა ჩემთვის საინტერესო, დარწმუნებული ვარ უამრავი ადამიანის აზრს გამოვხატე. Тут ещё мы ещё надо высаубрать Ника Мелиазе, как ту ара ис шанс да сапкробиле, ис амбопс, რომ ევროკავშირის ეგიდით გირაოს გადახდას დათანხმდება თუ ამნისტიის კანონი იქნება გაწეული. Да, ай თქვენი პოსტი მე და ახლა ჩავიკითხო მაყურებლისთვის, მოვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება. რატომ უნდა გადაიხადონ ჩვენი მოქალაქის გირაო ევროპელმა გადამხდელებმა? ქვეყნის სირცხვილია ეს. ელისაშვილს დაემუქრა, მოვალ და გაგიტანო არა და რა თქო ელისაშვილმა ცუდი, პირველ ხელფას დავდებ და შევუგროვოთო. არ გადავიხდი, ვერ დამიჭერთ, არ გადაიხადა, დაიჭირეს, არ გადავიხდი, ვერ გამომიშვებთ, გადაიხადეს, გამოუშვებენ. ხო, ეს სიტყვები მე არ მეკუთვნის, ბევრჯერ იყო გაგიტანო. ხო, ეს სიტყვები კი, ეს სიტყვები გაჟღერდა ბევრჯერ. ბოლო მივამატე მარტო რომ გადაიხდეს და გამოუშვებენ. ხო, და აი თქვენი თვალით დანახული უახლოეს მომავალი მედია რითი გამოვა და როგორ გამოვაციხდა. გირაოზე გავიგეთ ყველა. ხო. გირაოზე გავიგეთ ყველა ყველაფერი, თავიდან ამბობდა რომ არანაირი გირაო ანუ არ ცნობ არ ვაღიარებ. თავად დათანხმდა. ხო, თავად ეს ფაქტი როდის გადააგდო სამაჯური, ანუ სამაჯურს როცა იკეთებ თუ არ ცნობ, იქვე არ უნდა გაიკეთო სამაჯური, როცა გაუკეთეს, თუ არა და გაუკეთეს უნდა მეორე დღეს უნდა გადაეკეთო, მაგრამ გადააგდო როცა ბევრი ხალხი იყო. წელიწად ნახევარი ატარა. ხო, როცა ბევრი ხალხი იყო რუსთავებზე, ხო, მიტინგზე და იქ სხვა განწყობა იყო და მოიქნია. ხო და კირაოზე მოვისმინეთ ახლა ეს ყველაფერი აზელ არის გადაღეჭილი და ახლა სირცხვილი იყო ჩემი აზრით, როცა ევროკავშირის ევროპული საბჭოს პრეზიდენტი თავაზობთ, ხო? მისი ჩართულობის შემდეგ იყო, როცა გაჟღერდა რომ ევროკავშირი გადაიხდის ამ თანხას. ეხლა მე არ ვიცი, ეხლა მსგავსი პრეცედენტი საერთოდ ევროპაში და სოფლიოში მე მგონი არ ყოფილა, რომ რომელიმე პოლიტიკოსი ესე გირაო გადაეხადოს ვინმეს. ანუ რატო ამბობ ამას ეხლა? თუ დღეს თანხდება
Еврокавширис мир кираос кардахтаз, машина алкоголи сашультан раундо да, эти твисин, гонни шеврат скопели, арапери уткамс, цалиан, сетикетили ганс хобит, хуаром, ай, не чем с пирвел хелпас, гаудеда, шевагро, тхо, ту гамушу базия, саубари, да, ту эс ган мухтауда ситуация. Чем хо, ми кедан гаму дивар, тро, мис керари, ми Мы аравнин, цихеш серто тарминда, и не ром издес, да, ац мелиям да цихеши, да, аравнин. Мокалат кадамиян, цхоровс максимум, ирт саукуне, зоги вместо, ну, логур цеси, садагат сашуалу асаки вици, чуэни, хоэм, самуздахуд, самуздахуд. Да, и кедан, цихеши, да, том унда гаатаро, том унда дзехти дгэ, хо, амазе, аб саубруб. Саубруб, имазеро, ту амбупрум, Кираузе арвар танахма, хом арцну, ткен самартаз да се шемдек, машин дгэс рато танхтеби Еврокавширис мир танхис гадахтас. Еврокавширис бюджет шедгеба, Еврокавширис гадамхтелебис мир гадахтели танхебискан. Еврокавширис мокалакебис, чон арвар Еврокавширис мокалакебис, ассоциирабис шетанхмеба, сакмариси арариси, магистуис да чвени, када сахадеби тариф себа, Еврокавширис бюджет. Если гиви, я хлас вас ахемципом, да уж туркет магер лету а чаму видела, да уж дрон твасру лету а гада эксарарис, эс нормалури, да. Еврокавширис бюджет сас хаус тависи дам тулеле, и кац халхия, и кац организация бия, сам тавробу, ара сам тавробу, да, Бюджетчи укуребен, и разве цавида танха, сакартолуз, ромелегаца мокалакез, Еврокавширма гада ухада, рамдени, тхутметия таси евро ухеса, то рац гамутис, хо, если не хопит хо с вами, ну рато, эс момавали цевриа, хо, Еврокавширис, чуэн, лай, кираус вихти, там, ну, гамутис, ром, чуэн, а кам, кираус, сахем цифос, ну, сазо гадоеба суидзахи, ам, кираус, дапаруис, Сашвалеба аргуак, че ерти маса ауку сами сашвалеба меурец, партия ше узляда мом хрэбс, ерткал гаакетес укве дапарес кирау творстеби, активистеба ше угровес. Та аналоги урат, та игивек за ше излеба гаму инахос, рац аликоли сашвалматку, ахла цикнеба алба танахма, тляни хелпасе арамаграм, лагац нацили да, рау, цхвала-хвала чаурицхалт. Ме мирчевния. Сазо гадоебам шиагровос, видре Еврокавширма гадай хатос. Эс ари убрало, меа сирцхуллатули. Саэртот сирцхуллатули имас ром, акамде миведит ром политикури. Партиеби вера херхебен, эхмайтан лапаракс да, айроца дайцхэс политикур кризизе лапараки, машин пэвджерна в тацэри лицэн нацлэпшиц, он чуэн кан политикури кризисеби арарсебус. Митон ром чуэн политикури культура аргуак. Ай политикури культура ром гуэкнеба, мере гуэкнеба, Классикури кризисеви политикури. Ахла гуак политикури культурис кризиси. Ай ес кризиси царис политикури культурис кризиси. Просура ду культуру бис гамуа ис колапе рацхте бада. Эсэ царис эртерти у культуру ба политикури. Роца ки чуэнни партнёры Маграм гада ихтиян чуэнс бюджетчи, тауси бюджети дэн, чуэнни мокалакис гирао. Санитон, Моуцодебдиром, ан тават дапару, ан активистебма даупару, ан схуагза гамуинахус. Аграм ари шетанхмеба амнистия, да эс убралот мимартулия и кеткенром, гайцелос процесси, арсеткес шетанхмеба, да вихот айам мудмиви хелонурат гамуцовули кризисис режимши. Эс аэртот ис... Арчевнебис темас укавширдеба, ес холапери, рис гамус дайцхо кризиси да мере мокуа амас Элиас дакавеба да асе шендек. А чуэм хедавт ром, ай партиян политикосебма ромлема царагиярес сапрезиденту арчевнеби, дгэ чуэн юратигэбэн да укэ мерамденет президентис Шецкалеб, схом, туарагияреб, сапрезиденту арчевнеби шедегерс, машин им президенти шецкалебо арунда миго. Эсэ царис элементарули нормеби. Президент аруцодебен, бэври телевизия термиса царихенебс президентис резиденция саугробе. Да, асэ шендег, да, асэ шендег. Амтэ сари укультуроба, да, чуэн албат
Ай, да, она хотела Европа схвалазе метатима с ром, урията зозда от хитслискера, урията зормозда от хмейцлисту, зарук не бит, затвар гави зардет политикурат. Сам сухарот, сеги политико себе, ям зардаши, чамур чебен сазугадоеба. Сазугадоеба, ам хвала перзитмес. Да гацили бит, магал культура зачуенеб, сторем. Я руци, ай, рамот минеба онда кондес, чуенс мосахлево басром, ай, ам бакканалес, Укуребен твоя бизнес, але бизнес на лубаш. Талент это мат луба, батну Амиран. Саинтересу саубриштуис, мы макуребул шевахсенеп бригадис генерали Амиран Салукуадзе пасухобда политикури интервью с шекит. Хопш чуен итхеван делегадат семак дасруле булия. Гадат сем шемте кило дебат саинтересу блоги, да блоги дасруле бистанове гадат сема самни да коме ки хвалам да гемшидо бабина хвалам.